ბათუმში ღვთაებრივი მოსაკვირვეები იყვნენ ალიანთიძე, ბატონი ენვერ ხაბაძე, რომელმაც ჩამოაყალიბა შესანიშნავი ანსამბლი. კულისებში ვარ წმინდა ნიაზი. ხო და გათავდა მხარული ლესე, გათავდა განდაგანა, მაგრამ ეხლა სოლოები უნდა დაიწყოს ტარარა ტარარა ტარარარარა ტა ანა ვირცხალაძის ფერების ორკესტრაცია, ეს კაბეტ ყველა და რო გადიან ქალები ნაზავს, უნდა წავიდეს ფერე ცეცხლოვანი აჭარული. ხო და აი უკვე გამოცხადებულია ყველაფერი, რომ ის ოქროს თვეებში ლივლივებს ტურფა ქალაქი ზღაპრული, ზეიმობ ჩემი აჭარა, ზეიმობ ჩემი ბათუმი და დაკლეს დოლი. და უთხრა ნიაზს, რომ შენ გენაცვალეო 1 2 3 4 5 6 7 8 ჰე, ჰე არ მინდაო რა. არ მინდა ხეო, მითხარი ვაშლიო, ერთი მოცეკვავე აიგე და კარგი ვეტყვი, გეტყვი ვაშლისო და ეს ბიჭი იძაგრება და კანიფოლები და მზადაა გადასახდამად აჭარული მიდის ხეთში ვინ ისექვავს აი ბათუმია ცენტრი და 1 2 3 4 5 6 7 და მსხალი უთხრა ნიაზმა. ვერ გადახდა, მე გააფუჭა სოლოს. აბა. ბიჭო, მოდი აქეთ, რაღაც ეგ ძროხა 80,000. კონიაკს ეწველე შე ჩემა რა მოგივი. მოსკოვში ჩავედით, რერო ჩავიდა სულ დავაღეთ კარები, გად თოვლი. კისრამდე თოვლი და ნასილშიკ, ნასილ დადგენ. ტავარიშ ივანოვ, на первый второй, первый второй, первый второй. Докладывает дежурный носильщик Иванов. Вас присутствует 628 человек. Все разрешите идти, вольно, вольно. ნასილშიკ, ეს არის რა უნდა ვერ ნასილშიკ, მოგროვდნენ ნასილშიკ. Вы что, что вы кричите? У вас не правительственный вагон, не товарный вагон. Почему вы кричите носильщик, носильщик? Вы все здесь? Да, все здесь. Привет от близких носильщиков. თბილისში გამოჩნდა პირველი ტაქსები. ტაქსი, ტაქსი, ა. შახმატის თამაში იცი ვისი გადაბრუნე რა ტაქსი ვითამაშოთ რა შახმატი. მე გავიდა კრაკაძეში დაიბეჭდა. ტაქსი, ა, свободный, да, здравствуй, свобода. ნიაზის ნათქვამია, გაუმარჯოს თავისუფლებას. როდის მაგან თქვა ბელინსკის პირველ ნომერში უთხრა ეგ ტაქსი. და ტრაგედია დიდი და ცნამი დაიბეჭდა მერე. მე და ნიაზი ავედით ავტობუსში. ავიღოთ ბილეთები, კალოშებიანი მადონა. ავიღოთ ბილეთები, продвиньтесь вперед, там есть места. გაიარეთ წინ, გაიარეთ, გაიარეთ. ავიღოთ ბილეთები, გაიარეთ. ზიარული რომ მოდოდა აქ ფარა მოვიდოდი რა, გააწყალა. ხალხო, ასე რომ ვიდგეთ წითელ პარასკევამდე ვიდგები და კაი ჩავალ როგორ ბოლომდე. ისა სამხატვრო გალერეის ქვეშ იყო კინტოები რესტორანი და იქ უნდა ჩავიდეთ. შევედით და ბუფეტჩის ეუბნება, კაცო რა ბნელა რა, ეს სტოლები და მაგედები ავიტანოთ ქაშვეთში თუ როგორ არის თქვენ ეს და იმერლები დარბიან. აბა რა კინტოები, ვითომ კინტოებია დაცვიათ, მაგრამ არა კინტო. აბა მევიდა, რა კაი რაცხა მევიდა, რა კაი რაცხა მევიდა რა. მოდი აქ შენ ავლაბრელი ხარ თუ ის სიმონეთელი ხარ თუ ზესტაფონელი, მოდი აქო შენ. რა გინდა ბოშო, გამევიდა ბუფეტჩიკი. აი ეს დედალი დაგვიჭერიო და ორი ბუთლი არაყი გახსენიო. და რახან ამას გვენდე, ვინც გენდვა იმის დედას ვატირე. რა მოგივიდა, ყველა უნდა ბათუმში წავიდეს და იქ უნდა ჭამოს პური. გაძლევა რა კაცო, პასპორტს გიტოვებ, ისე ხო არ მინდა რა. ბლოკნოტი არ წავა? პასპორტიც არ ქონდა. ქართულს რა მომივიდა კაცო. იმდენი ვალები მაქვს, იმდენი მაქვს თბილისში სულ ვერტალიოტით უნდა ვიარო. არაფერი ვალები მაგას არ ქონდა, ყველა პატივს ცემდა, ყველა. მერე არა, რამდენ სტოლებს ნახე, რო ვიმე დედა. ერთი დიდი ტომი გამოვა და მე უკვე ეხა უნდა ვეცე იმ წიგნის გამოცემის საქმეს. არ მინდა არც რედაქტორობა და არც სტილისტობა, არაფერი, უნდა მივაქციო ყურადღება სულ მთლიან, მთელი ნიაზი უნდა გამოიცეს წესიერ. ხო. ბელინსკის ქუჩაზე ვიდივარ და გამისყდა ფეხი, ამ არავით არ წაქცეული ნიაზი არავის არ უნახავს, ტყუილია მაგი. როგორ იყო, ავარ ჰაერში და ჰაერში მითხრა დაჯე ვილაპარაკოთ. რო დავასკდე სამი დღე ვერ სუნთქავდი. ისე არ ვტკიოდა საჯდომი როგორც რაც მითხრა იმაზე რომ ეცინებოდა რა. ჰაერში როგორ მოასწრო რა სწრაფი აზროვნების მქონე ქონდა. ნიაზ მოგწონს ეს ორვაგონიანი ავტობუსები, მესამეც რომ მოაბან ბეჭო, ვაგონ რესტორანი რა. ჰა ხო დაცინეს ნიაზ. გამოიყენეს სომხებმა. ერევანში მოაბეს მესამე ვაგონი, ჩართვეს ინტურისტების ქსელში, იხდიან ვალუტას, ათვალიერებენ ერევანს, არის ძალიან კარგი კოფე, სომხური კოფე თუ კი ასეთი არსებობს და იღებენ ვალუტას და ოქროზე დოლარებს. აი, რას ნიშნავს, სადაა ჭკუა? ეს ნიაზმა წამოაყენა რამდენი ხნით ადრე და სონხელმა გამოიყენეს ბოლოს. ერთხელ მე და ჯანსუღმა მივაკითხეთ. ნიაზ, საავადმყოფოში იყო სანაპიროზე. ნიაზ, აი ძმაო, კარისკაცი როა რა ეს სტოროჟი, ეს მეკარე. არ გვიშვებს, უთხრა, ბოთლი ჩააფრთხით თავში. მე სადა გვაქვს ბოთლი? ბაპა რას მოდიოდითო, ჩაიქნე ხელი შევიდა. ალექსანდროვის ბაღში ვზივართ მე და ნიაზი და ფეხბურთს ვუსწრით თუ რაღაცა ვლაყბობთ რაღაცას, ასე ვართ გადაწოლილები ზაფხულის პირა მშვენიერი. და მოვიდა ერთი ყაბალახიანი ახმახი. მაკლერების ცენტრი იყო იქა. ცენტრი ბრჭყალებში, იმიტომ რომ იქ იკრებოდნენ ვინ ვის რაში უცვლის ბინებს და რაღაცას. საქართველოს მასშტაბით, რესპუბლიკური ცენტრი მაკლერების. ადექეთ აქედან. რატო უნდა ავიდეთ? ადექეთ აქედანო. რა გინდა შენ ჩვენგანო? ადექეთ აქედან, ეს შენ ბაღიაო. რო წამოხტა ნიაზი ჩამოეკეტა კისერზე. ალექსანდროვი მოვიდა ხალხო, ალე დაუწყო კოცნა გარბის, ყაბალაღი აქე დარჩა, მივდევს, მაინც არა ნიაზ გარბის და მე შენ არ თქვი რომ ალექსანდრე ვარო, ალექსანდრ, შენია ეს ბაღი, შენია ეს თბილისი, დედა, დედა, გააქცია, მე იმის მე დუხი არ ყოფილა ეს.